შაბათს მოუხდა გავლა ყანებზე და მისი მოწაფეები გლეჯდნენ თავთავებს, ხელით ფშვნიდნენ და ჭამდნენ. ფარისეველთაგან ზოგიერთებმა უთხრეს მათ. რატომ აკეთებთ იმას რისი გაკეთებაც შაბათს არაა ნებადართული? იესომ პასუხად უთხრა მათ. ნუ თუ არ წაკიკითხავთ რა ქნა დავითმა, როდესაც მოშივდა მას და მასთან მყოფებს. როგორ შევიდა ღვთისმსახურში, აიღო და შეჭამა საწინაშეო პური, რომლის ჭამის ნებაც არავის ჰქონდა გარდა მღვდლებისა. შეჭამა და მასთან მყოფთაც დაურიგა. უთხრა მათ. შაბათის ბატონიც არის კაცის ძე. მეორე შაბათსაც მოუხდა მას სინაგოგაში შესვლა და ასწავლიდა მათ. იქ იყო კაცი, რომელსაც მარჯვენა ხელი გამხმარი ჰქონდა. წიგნობარნი და ფარისეველნი უთვალთვალებდნენ მას. აბა, შაბათს თუ განკურნავსო, რათა დაედანაშაულებინათ იგი. მან იცოდა მათი ზრახვები და უთხრა კაცს, რომელსაც ხელი გამხმარი ჰქონდა. ადეკ და გამოდი შუაში. ისიც ადგა და დადგა შუაში. იესომ უთხრა მათ. მინდა გკითხოთ თქვენ. შაბათ დღეს კეთილის კეთება შეიძლება თუ ბოროტისა? სულის ხსნა შეიძლება თუ დაღუპვა? ყველას გადახედა ირგვლივ და უთხრა მას. გაიწოდე შენი ხელი. ასეც მოიქცა და მოურჩა ხელი. ისინი კი რისხვით აღივსნენ და ურთიერთშორის მსჯელობდნენ, რა ეკნათ იესოსთვის. იმ დღეებში წავიდა იგი მთაზე სალოცავად და მთელი ღამე ღვთისადმი ლოცვაში გაატარა. დილა რომ გათენდა, მოიხმო თავისი მოწაფეები და ამოირჩია მათგან 12, რომელთაც მოციქულები უწოდა. სიმონი, რომელსაც პეტრე შეარქვა. მისი ძმა ანდრია, იაკობი და იოანე, ფილიპე და ბართლომე, მათე და თომა, იაკობ ალფესი და სიმონი, რომელსაც მოშურნე ერქვა, იუდა იაკობის ძე და იუდა ისკარიოტელი, რომელიც გამცემი გახდა.